დამსახურებული მწვნელების ზიან ვის ზუგზეც გადაიარა 50 წელი საციგურო ცენტრის შრომა ყველა ის სპორტსმენი საერთოდ ვინ საქართველოს სახელი გაუტანა როგორც 70-იან 80-იან წლებში და უფრო ადრე ჩვენ დღემდე თავდაუზოგავად აი ქალბატონი მწვნელები დამსახურებული მწვნელები Tamara Anjaparidze, Gedevanishvili Tsneli, Kalbatoni Leila Muruanidze, Daniel Torosiani, Stasi Gamorjebuli, Kalbatoni Marina Jayani, Titon, Svatashvili Tsnelebi, Mencasulci, sportsmenebi, Neadre, Pirveli Kalbatoni Vince Europa Zegavida, Misi Mocape, da, Ketino Mačavariani, Pirveli Sporti Sosta, Tidrende, Čuenies Kolektivi, Satsiguro Centri, Piadat, Čuen Mimartari, Tvat, Meseti, წამოწებული კომპანია და რა თქმა უნდა ჩვენ უყურებდით ამ გადაცემებს ვაკვირდებოდით დაიწყო ეს მარტიდან ჯერ მშობელი რამოდენიმე მშობელის მიერ ვისაც მართლა გადავყევით და მართლაც ბევრი შედეგი ანახეს და ზოგიერთი საერთოდ ვეხვეწებოდით არ წახვიდეთ სპორტიდან და მაინც დაანებეს და დაიწყო წერილებით ოლიმპიურ კომიტეტში შემდეგ სამინისტროში შემდეგ უკვე უფრო მაღალ დონეზე პარლამენტში შემდეგ წავიდა ტელევიზიებით, რამოდენმე ტელევიზიამ, პრაიმ ტაიმში, პრეს კონფერენცია, ობიექტივში, კიდე იყო ერთი ტელევიზია, პალიტრა. Და უკვირდებოდი, ჩვენ ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, უყურებდით, ხანდახან მეეჭვის მეპარებოდა, რომ ჩვენზეა საუბარი თუ არა, იმიტომ რომ ესეთი გამონათქვამები, რომ ფიგურული ციგურაობა ბოლო 10 წელი, 2010 წლამდე იყო ჭაობი, რა თქმა უნდა, ეხლა თქვენ როცა დამსახურებული პედაგოგები და იმ მოწაფეების და იმ პიროვნებების, რომლებიც ეხლა ვთქვათ, გამოდიან ამ სიტყვებით, რა თქმა უნდა, ჩვენი გაკვირვება, აღშფოთება და ბოლო-ბოლო დიდი მადლობა უნდა უთხრა ყველას, რომ ამის საშუალება მოგვეცა, რომ გამოვთქვათ, რომ ეს არის შეურაცხყოფა. იმიტომ რომ რამოდენიმე გეტყვით, რომ ფედერაციის არჩევნები იწყება ეხლა, ფედერაციის პრეზიდენტის, ჩვენ ვართ გამგეობის წევრები და დამფუძნებლები. Da, atunci când se zaiquanes, saubari rom, ჩვენ ვარ წინააღმდეგები, რომ ახალი წესდების, წესდებით ახალი, თქვა, წევრები მივიღოთ. Და საკვირველი იცით რა არის, რომ ამ წინა პერიოდში იმდენი ლანძღვა და იმდენი ჩირკი მოგწეს იმ ახალი, თქვა, წესდებაში, ვინც უნდა გაწევრიანდნენ, რომ გამოდის, რომ ჩვენ მათ უფლება აქვს, ჩვენზე ესეთი ცილისწამებლური და შეურაცხყოფა მოგვაყენონ და ჩვენ მათ უნდა თანხმობა მივცეთ. Მაგრამ ეს აქ საუბარი ამაზე არ არის. Ამას იცით, მთელი არმია 40 კაციანი სია და ცალცალკე ვერ გეტყვით. იქ ჩამოვიდნენ უცხოეთიდან ვეტერანები, მე რა მინდა გითხრათ, რომ ეს კალბატონები ვინც აგზიან და მე პირადად 55 წლის განმავლობაში ჩვენ სხვა საქმე არ გვიკეთებია, ვემსახურებოდით საქართველოს და შედეგები კარგად იცით, ხომ? Მე თვითონ სპორტსმენი ვიყავი, ვარ დამსახურებული მწვრთნელი, ერთი 10 სპორტის ოსტატი გავზარდა, განყოფილების გამგე ვიყავი ზამთრის სახეობების, შემდეგ სამ ქვეყანაში ვიმუშავე, ეხლაც ხორვატიაში ვკითხულობ ლექციებს და გამოდის, რომ მე არაფერი არა, ჩემ თავზე ლაპარაკი ძალიან უხერხულია, რომ არავის თქვათ, ჩემი აზრი და ჩემი გაზიარება რა ხდება, არ აინტერესებს. Ამიტომ ჩვენ არ გვინდა, რომ ჩავაყენოთ უხერხულ მდგომარეობაში ოლიმპიური კომიტეტი, სპორტის სამინისტრო, იმიტომ რომ ცითრა არის. Ისეთი ამბავი ხდება ახლა სპორტის გარშემო, ჩვენაგის უფლება არ გვაქვს და აქედან ფიგურული ციგურაობა აკლდა ამ თქვათ ამ მოძრაობებს და ცენტრის პედაგოგები შეურაცხყოფილები არიან, იმიტომ რომ სწორედ ის კალბატონები და ის სპორტსმენები, ვინც მათ გაზარდეს, ჩვენ წინააღმდეგ გამოდიან. ბატონო, ჩვენ არ ვარ წინააღმდეგი, გაი ახლა რაშია საქმე გეტყვით. წესდება არის არადემოკრატიული. წესდება არის გაკეთებული 2010 წელს. აი ესეთია, რომ წესდების მიხედვით ჩვენი კონტრაგუმენტები ის არის, რომ წესდება, რომ როცა ფედერაციის ახალი არჩევნები გაკეთდა 2010 წელს, ჩვენ დავნიშნეთ, ავირჩიეთ, მნიშვნელობა არა აქვს ახალი პრეზიდენტი, შედგა ახალი გამგეობა. ახალი გამგეობა შედგა 9 წევრიდან, პირადად მარტო ფედერაციის პრეზიდენტმა თვითონ შეადგინა ეს 9 კაციანი, ჩვენ მას უფლება მივეცით. Და წესდება, რომელიც ჩაბარდა რეში 2010 წლით არის, ეხლა აღმოჩნდა 4 სამნახევარი წლის მერე დაახლოებით თითქმის 4 წელი, რომ ეს წესდება არის არადემოკრატიული. ჩვენ უბრალო კითხვა ქონდა ოლიმპიურ კომიტეტში და სამინისტროს ხელმძღვანელობასთან. თუ ეს წესდება, ესეთი არადემოკრატიული იყო, ამდენხანს ათუნდოდა ლოდინი მის გამოცვლას. მიმიხვდით ხომ რას ვამბობ? 2012 წელში სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელობამ დაიბარა ფედერაციები ყველა და უთხარეს, რომ წესდება მოიყვანეთ წესრიგში. ამ 4 წელიწადში ამ 9 კაციდან
გაურკვევლობა, შეუთანხმებლობა, ისე გამოვიდა რომ იყო ერთპიროვნული მართველობა. ჩვენ ჩავთვალეთ ფედერაციაში, იმიტომ რომ არ იყო საშტა კოლეგია, არ იყო დამტკიცებული მწვრთნელთა საბჭო, როცა დგებოდა საქართველოს ნაკრების გამგზავრება. ჩვენ ამას ყოველწუთში ვახსენებდით, მაგრამ იყო აბსოლუტური გამგეობის ხდომა არ ჩატარებულა, მოკლედ სამნახევარი წელიწად, არც ერთხელ. Და გამოიწვია ეს ნებათა ხელვა. მაგრამ ამას იცით როგორ ის მოყვა, რომ თქვათ უკვე ცენტრზე გადმოვიდნენ პედაგოგებზე, პირადულ შეურაცხყოფებზე. Da, amitom ჩვენ მადლობლები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება, ჩვენ რამოდენიმე ის ქონდა თხოვნა, ალბათ სხვა ტელევიზიების დაინტერესებიან ამის მერე. ჩვენ არ გვინდა ჭუჭყი ოჯახიდან გარეთ გასულიყო, მაგრამ რაღანდ გადალახეს ეს რუბიკონი, რაღანდ თქვათ გავიდა ასპარეზზე სირცხვილია, უბრალოდ ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის. იგივე ჩემი მეუღლე, ყველა მიცით, რომ მარინა ცერცვაძე, ეხლა არ წამოვიდე, იმიტომ რომ მეც ვეყოფი რა, კლანური, როცა პროფესიონალია მარინა. Tasi soldis plobeli. Schwatașori, simținkși ceria, da, agar, memgoni, akacari, istoria gușinții, televizii, pirveli, dremde, recordsmenia marina, da, esaris, enciclopedia și axenes schwa. Mogat, ce mimart, da, ce mi ojahis mimart, pirda piri, eseti, da, ce mi șuili, otar japaridzem, rada așavam, ai kitkoa, tu sahelovanim șoblebi șuili. Da, man oficial lor, deloși, atit hissing, garanț, hadarom, da, am tavra sporti, magram, მე მინდა ოთო მითხრა, თუ სურვილი ექნება ჟურნალისტებს, мама მიეცი ჩემი ტელეფონი, მე დავწერე განცხადება ოლიმპიურ კომიტეტში, სამინისტროში და ფედერაციაში და ვაცნობე რომ მე მინდა გაგრძელება, მაგრამ მიზეზთა გამო ვანებებ თავს. Არავინ არ დაინტერესებულა არც ოლიმპიურ კომიტეტში, არც სამინისტროში, არც მითუმეტეს ფედერაციაში, რომ 2018 წლის ოლიმპიადაზე თიძე ჩამოსათვლელია კანდიდატები 4 კაცი იყო ბოლო ოლიმპიადაზე, ხო? Ratomanebebs tavs da sheileba ro pirveli nomeri romeli soplio chempionatze iqo marto otari 2014-shi a ese uquradgebot chempis ukherkhulia shuvze mara imdenat ukve a es ojakhis mimard da chem gulistvis me minda bodishi moukhado chem kolegebs a chem gulistvis a chemi am satsiguro tsentris direktori khelsushilis federatsiis mushaobas gamagebinet utskhoetshi var konsultanti ხორვატიის ნაკრების ვარ ლექტორი, პროფესორის თანამდებობაზე, ვასწავლი სტუდენტებს. ბევრი არიან ესეთი სპეციალისტები საქართველოში, რომ არავის არ დავჭირდით, არც აინტერესებთ. Და როგორც ძანებს ბატონი ლევან ყიფიანი წარსულში, დამსახურებულ სპორტსმენებს უნდა პატივი ვცეთ. Და უნდა თქვათ, აი გავ ჩვენ ჩვენებურად მეც თქვათ, იგივე მზია ჯუღელი, ლეგენდა ქალბატონი ნონა, ქალბატონი ისენი საპეტროც და ჩვენ ჩვენ საქმეში არ გაგვეკეთებია კარგის მე გეტყვით, ვის აწყობთ? არის მართვადი, მართვადი ეს გუნდი არის, ტელევიზიით ნახავთ, ეს არის დიახ, ეს არის ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონი მაკა გიორგობიანი. რა თქმა უნდა, მე უკვე 2 წელიწადია ჩვენ ერთმანეთთან არ გვისაუბრია და აი ეს და რო კითხეს თქვა ოლიმპიურ კომიტეტში და სამინისტროში, რატომ ამ შობლებს, რატომ წერენ ამ სიბინძურეს, ამ თქვა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაგროვებულიო. მაშინ გეტყვით, როდესაც დაიწყო მშობლების მიერ, ოთხი მშობლის, ხუთი იყო, შემდეგ ოთხი გახდა, საარჩევნო კომპანია ფაქტიურად ფედერაციის არჩევნების წინ, ჩვენ აბსოლუტურად, ჩვენი არჩეულია და ჩვენი ოჯახიდან არის, ხო? დაიწყო ამ მშობლების მიერ ამ ცილისამებლური წერილების წერა. და ტელევიზიათაც გავჟღერდა მათი პირდაპირი და არავითარი რეაგირება არ ქონია, იცით? Არავითარ რეაგირება არ ქონია, იმიტომ რომ ოლიმპიურ კომიტეტში და სამინისტროში უთხრეს, ეს ფედერაციის შიდა განსახილველია. დაიბარეთ მშობლები, დაიბარეთ მწვრთნელები და კონკრეტულად გაარჩიეთ ჩვენამდე ნუმოვა და მითუმეტეს გარეთ ნუგავა. Არა, ჩვენ მაგას საქმეც იმაშია, როცა კითხეს რატომ, მან უპასუხა ოლიმპიურ კომიტეტს ერთად ხელმძღვანელს. მე რა ვქნა, ისინი წერენ. Რა თქმა უნდა, ჩანს ისე, რომ იგი არსად არ ჩანს და იურიდიულად ჩვენ მის მიმართ საკმაოდ ჭკვიანურად იქცევა. საკმაოდ. Მაგრამ არ არის გასაკვირი, როდესაც ეს შობლები წერენ, რომ 2010 წლამდე იყო ჭაობი და აი 2010 წლიდან
ისე კარგად არის და ისე კმაყოფილები არიან ყველა სპორტსმენები რომ აი ნახეთ რა კარგი ფედერაციის ხელმძღვანელობა მოვიდა. ამიტომ იურიდიულად ჩვენ არ მივცემთ საბაბს. ერთი სული აქვს რომ ვიჩივლონ არამე გამოვიდეთ მდგომარეობიდან. იმდენი შეცდომა დაუშვეს თქვათ მათ ცილისამებლური რომ ჩვენ ამას ყველაფერს ტელევიზიით თქვენ გადაცემასაც თორო კარგი იურისტი ალბათ უნდა რეაგირება მიგვეცა მაგრამ ერთი სული აქვს სკანდალი იყოს. ამიტომ ამ შეშლა საქმიანობაში, იმიტომ რომ საციგურაო ცენტრში დაწყებული 3 წლიდან 18 წლამდე უფრო დიდებს ბავშვებთან პედაგოგები მუშაობენ. და როცა პედაგოგებს უწოდებ შენ ჭაობში მუშაობ და პედაგოგები ბავშვებთან უნდა იყვნენ თბილად. ყველა ხშოთებული ეცით ეს არის რაღაცნაირად დეგრადირებულები გამოვდივართ და ჩვენ გვინდა რომ 400 ბავშვი შარშან დადიოდა ყინულზე. ყველა კმაყოფილი იყო, გლოცავდნენ. ყველა და დღეს 4 ადამიანი უკმაყოფილო. აი, საკითხავია, ვის რა სიჭირდება. ვიცით რა, ოჯახური კლანი ძალიან, ეს არის დათოის სამსახური სპორტულ სამყაროში, ბევრი მამები, ბევრი სპორტსმენები, ბევრი ისე წარმატებულები თუ პროფესიონალები არიან და თვლიან რაშუაში ოჯახა, ჩემი შვილიშვილი მოციგურავე, პატარაა და ნიჭიაკ და ისიც კლანში უნდა გაიყვანო. მაგიც სულს. მაშინ გეტყვით. გეტყვით რომ საციგურაო ცენტრში რაც შევიდა ეს თქვათ ეს განხეთქილება გაიყო სამყარო ორად. იგივე საციგურო ალბათ ინტერესი აქვს საციგურაო ცენტრის ხელში ჩაგდების. მაშინ პირდაპირ გეტყვით. მაშინ გეტყვით პირდაპირ. იმიტომ რომ ისეთი წერილები დაიწერა იგივე მშობლების მიერ მერიაში ისეთი წერილები დაიწერა უკვე თქვა აღარ ლაპარაკობ რაც ოლიმპიურ კომიტეტში და იმას ჩვენ გვინდა იმ ადამიანებს ვინც ჩვენ გავზარდეთ თვალებში შევხედოთ იმ სპორტსმენებს და იმ მშობლებს საერთოდ არ იყო ისეთი ერთი მშობელია რომელიც არ ვახსენებ გვარებს შეგნებულად მთელი სკოლა ვეხვეწებოდი თითქმის მუხლებზე დაჩოქილი არ წახვიდეთ წავიდა ეხლა ხელს აწერს რატომ რისთვის ხო შეურაცხყოფა არაპედაგოგიური არა, ეხლა მე გეტყვი და აი ოთარ ჯაფარიძეზე ვამბობ კიდევ. არ შემიძლია რა თქვა, მე ყო ვიტანჯე ეს მთელი ცხოვრება. არავითარი პრივილეგია მას არ ქონია თავისი შრომით ერთი 7 განახეთ სურათები. ოთობა მამა მე სპორტის გაგრძელება მინდა და თუ ჟურნალისტებს დაინტერესებთ, დამირეკონ ამერიკაში. ამაში იცით რა არის? მაპატიეთ. გეტყვით, დავაწყობ. რომ იწერება იქა რომ თავის შვილს ეხმარებოდა სახელმწიფო წელწად ნახევარი დაეხმარა სხვათა შორის და შედეგი ნულია წერენ. ეს ხო შეურაცხყოფაა, როცა მე თქვენ განახეთ სურათები, ეს ხო არ არის შემთხვევით პირველი, მეორე, ეს რა არის? მერიაში, ოლიმპიურ კომიტეტში იცით რა არის? შეიძლება მე გავთქვი. ну машин შენ თქვიჯერ რა არა მე დავამთავრებ მე ბოდიშუხტი კიდევ ერთხელ ოლიმპიურ კომიტეტ სამინისტროს იგივე მერის თანამშრომლებს ეს ხელოვნურად გადაზდილია როგორ გითხათ აი მართვადი არა გადაზდილია კონფლიქტში ისეთი რომელიც საერთოდ არ ქონდა საფუძველი ჩვენ არაფრის წინააღმდეგ ვეხმარებოდით ფედერაციაზე ორი წელი საციგურაო ცენტრი არ მუშაობდა სორეთის ქალბატონი რომელიც ავალიშებდა იმ სპორტსმენების რომლებიც გააგრძელეს და შედეგები ანახეს საქართველოს ჩემპიონატზე და ერთი უნდა გითხრათო საქართველოს ჩემპიონატი ჩატარებულა ძალიან კარგად და ჩვენ ოქმის ვერ მივიღეთ ქულების შეფასებით 2014 წლის აკამაკის ოქმი ამიტომ მე არ დაწერეს ნუ არიცია როგორ დაიწერეს არ არის არ არიან პროფესიონალები. არა პროფესია. არა ვეუბნება. ხო. იმისთვის ცოტა ირაკლის ცოტა ძნელია ლაპარაკი. იცი თავისავე ლაპარაკობ ძნელია. აგერ განახებთ ოქს ხელმოწერილს გენერალური მდივნის მიერ. ჩატარებული საქართველოს ჩვენ. თქვენ ახლა ფიგურ ციგურობს უკვე და ამან ამდენი ქულით მოუგო იმ აინტერესებს. არაფერი. შედეგები მარტო არავითარი ოქმი. და აცხადებენ რომ ადრე იყო ცუდი და ეხლა კარგი. ნუ რა არის და? ამი 1000 რამეა. მე ვიცი ამას გაგძელება მოყვება. ჩვენ შევეცდებით არ ავყვეთ ამ რა ქვია პოლემიკაში. ჩვენ გვინდა პროფესიონალურ ენაზე ვისაუბროთ, ფაქტებით ვისაუბროთ.
ეხლა საციგურო ცენტრი სხვათაშორის ესეც დაგვაბრალეს რომ ჩვენ შეგნებულად გაფუჭდა კომპრესორი, აი ეხლა ხვალ ჩამოდის თურქეთის ფირმამ გააკეთა თურქეთის და კომპრესორი არის დასაყენებელი. შარშან მთელი წელი მუშაობდა 450-500 ბავშვი. Da, ყველა გლოცავდა და წელმოუხრელია ესე ამ ბავშვებთან 3 წლიდან. Ეხლა გაიხსნება 1 ოქტომბერს. Da. ყველაზე იაფი თბილისში რაც კი თვითღირებულებაზე იაფი მე მგონი 70 ლარი თვეში. კვირაში 3 ჯერ. ორჯერ 50 ლარი. რატომ იყო იცით რომ, როდესაც დაიწყეს კოსმეტიკური რემონტი, ეხლა მე თქვენ განახეთ. Არა, ფედერაცია შეხება, ჩვენ ვართ ანგარიშვალდებულები. Marto Meriastan. Oriatași gadarcea scola fundamente bit, da am surat scola nahal, rugai, snakedule, nahed gahsnili, gahda, saciro gahda, gahda, saciro, sahuravis, gama greb, amas ci de boda dro, amas proiecti ci de boda. Rom ce, rato, ara, rato David schet remont. Aihma, ertuiesc. Batono ara, ara var me candidati. Scolis chak de pe unde ეხლა ვე გეტყვით, მე ვილაპარაკე პროფესიონალურად და პროფესიონალიზმზე ამ სახეობაში. ისე იგი, ევზიან ირაკლი ჯაფარიძეს, იმიტომ რომ საქართველოში მაგაზე უკეთესი სპეციალისტი დღევანდელ დღეს სამწუხაროდ არ არის. სამწუხაროდ, ჩვენ ყველა მუშაობთ, ყველა კარგი მწვრთნელები ვარ, დამსახურებული მწვრთნელიც არის, მაგრამ ირაკლი აქ ის, რომ ხელმძღვანელიც არის, სპეციალისტიც არის, ანუ გაჩერდი. ხო, მსოფლიოში აღიარებული, არა, ნუ ხო მე შენ არ გეფერები შეგიძლია გახვიდე. ხო, და ევძვიან, იმიტომ რომ მაგისი ცოდნა და მაგისი ყველაფერი ძალიან დასაფასებელია და ეხლანდელი გუნდი, ვინც მუშაობს, არაპროფესიონალურად მუშაობს. თქვენ თუ დააკვირდებით და ჟურნალისტები ხართ და ნამდვილად გექნება დაკვირვება, ნახეთ, რომ უმაღლესი რგოლი ფიგურულ სრიალში, რაც ეხება ფედერაციას, დღევანდელ დღეს არ არსებობს უბრალოდ. გედევანიშვილი მსოფლიოს ქულები არ ქონდა გედევანიშვილს დაგროვებული. ანუ ეს ძალიან დიდი ნაბიჯი არის უკან, ხო? ბოლო 2 წელიწადი უკან-უკან მიდიოდა მისი საქმეები. ვინც დააგროვა ოთარ ჯაფარიძემ სოფლიოს ქულები და კიდე 2 წელიწადი აქვს მაგის უფლება გამოსვლის, დღეს არ ფინანსდება და პასუხიც არ გაეცა 30 მაის თუ 10 ივნის რო მე მინდა გაგძელება და რამე მიქენით პასუხიც. ანუ უმაღლესი რგოლი რაც ეხება უშუალოდ ფედერაციის მუშაობას, დღევანდელ დღეს არ არსებობს ფედერაციაში. ლაპარაკობენ რაღაც ბავშვურ იმაზე და ჩვენ ყავში ბავში რომელიც 7 მედალი მოიტანა ძირითადად საკლუბო შეჯიბრებებზე. ანუ ისუს ჩვენი ის არის მართვადი ორგანო არის საერთაშორისო ფიგურისტიას ფედერაცია, იქ არ არის არაფერი. იძახიან ახლა გადელია გამოყავს სოფლიო ჩემპიონატზეო და გადელიას ქულები არ აქვს ჯერ დაგროვებული. დიახ. აი მე თქვენ პასუხს გაგცემთ კითხვით, რომ არ იმართებოდეს ფედერაციაში არ უნდა გარჩეულიყო ეს მშობლების წერილი, პირველი, მეორე, მესამე. მე ვთვლირო შენი თუ არ იმართება და შენ თუ არ ახარ მაგაში დაინტერესებული, შენ შეკრიფავ ფედერაციას, გამგეობას, წევრებს, დამფუძნებლებს და გაარჩევ ამ წერილებს წვრთნელთან და არა გააგზავნი და არა იმას იზამ. პირველი წერილი უნდა შესულიყო ფედერაციაში. კონიუნქტურის გამო, ხო, პროცედურის გამო. და წერილები წავიდა პირდაპირ სადღაც და ეს წერილი არც ერთხელ არ იყო გარჩეული არსადა. მაგის გამო გითხრათ ბატონმა ირაკლიმ, რომ 4 წელიწადი გამგეობის წევრები ვართ, აქ ყველა ვინც ვზივართ, ორი დამფუძნებელია დანარჩენი გამგეობის და კიდე ორი ყოს. არც ერთხელ არ შეკრებილა გამგეობა, ანუ მუშაობა როგორც ასეთი ფედერაციაში არ არსებობდა და არ არსებობს. და კიდე ერთხელ გეუბნები, თავარი სპორტული საკითხი, რაც აბარია ფედერაციას, ეს არის მაღალი დიდი ნაკრები, ასე ვეძახი ჩვენ, ის დღევანდელ დღეს არ არსებობს. თვითონ 4 წლის წინ თვითონ შეარჩია და დააკომპლექტა ეს გამგეობა. აი ზუსტად იმიტომ, რომ მუშაობა არ იყო, არ გვამუშავეს, არ მოგვეცა საშუალება ჩვენ გვემუშავა და რაიმე წვლილი შეგვეტანა ფიგურული სრიალის ფედერაციის მუშაობაში. ხოვდით, ვეუბნებოდით ისეც ასეც და არანაირი შედეგი მაგას არ მოყვა.
ნამდვილად ყავს ჩვენ გუნდს კანდიდატი, მაგრამ დღეს ვერ დაგესახელებთ. ნამდვილად, რატომ? ჩვენ შაბათს გვაქვს კიდე ერთი გამგეობის ხდომა. Ara, Irakli Jafaridze ნამდვილად არ არის. Irakli Jafaridze თქვა არა ერთხელ. Ai შაბათი შაბათს გვაქვს კიდე ერთი ჩანიშნული გამგეობის ხდომა, ოღონდ ჯერ არ მოსულა არც წერილი საათ როდის და რანაირად. Magasat getqvit ro ki ki da izaxis ro alternativo prezidenti ertaderti varo nu es misi sakmea tia 2 წელი ნაკრები დიდი ნაკრები ვარჯიშობდა ბათუმში ძირითადად და მე ჩემ ბავშვებთან ერთად ვარჯიშობდი სანაპიროზე ვთხოვე ფედერაციას ტანვარჯიშის და დარბაში ტონუში რომ ყავდა საერთო ფიზიკური მომზადება სპეციალური ფიზიკური მომზადება ყინულზეც გავედით მერიამ გაგვიკეთა შეკრება ფიზიკური მომზადება ტონუში შევინარჩუნე ბავშვები და ჩემი სამი მოსწავლე გახდა საქართველოს ჩემპიონატის პრიზორი 2 წელია ხო, მაგრამ სექტემბრიდან მაისამდე მუშაობდა ამ წელს 2014-ში 13-14 სეზონში ცენტრი მუშაობდა და ამ 7 თვის განმავლობაში 5 მედალი წამოიღო ჩვენმა ბავშვებმა საქართველოს. კი, დიახ, ოქტომბერში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. არაფერს, თქვენ მადლობა პირიქით რომ მოგვისმინეთ და შეიძლება ცოტა აღელვებულები ვიყავით, მაგრამ აი მარინას ხუთი შვიდი შვიდი 72 72 04 დიახ ა გამგეობის წევრი კიდე თამრიკოა და დამფუძნებლები ეს კითხები თუ გაქვთ გაგცემთ პასუხს კიდე ვინმეს ისე თუ გაქვთ მიდი ქეთინო მოდი დაჯი რა რაღაც დიდი ჩაწერა მე ვარ ქეთინო მაჭავარიანი ეს ირაკლი ესაა ირაკლი მე ვარ ქეთინო მაჭავარიანი, ვარ ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მე ტელევიზიით ვისმენ, რომ თურმე 5 კაცი ყოფილა ამ ფედერაციის დამფუძნებელი და 5-ვე არის გამგეობის წევრი. ეს არის სიცრუე. მე გამგეობის წევრი არა ვარ, ხმის უფლება არ მაქვს, მაგრამ ვარ დამფუძნებელი. 9 კაცში არ შევდივარ. მინდა ვთქვა, 4 წლის განმავლობაში ერთხელ არ ჩატარებულა ფედერაციის კრება. არ მოუწევიათ, არ გვისაუბრია, მოახლოვდა არჩევნები, სექტემბერში უნდა ჩატარებულიყო არჩევნები და დაიწყო აჟიოტაჟი. აჟიოტაჟი, რომ ჩვენ არ ვიღებთ ფედერაციაში ხალხს. ამ ხალხს ზოგიერთს დაწერილი ჰქონდა წერილი იანვარში, თებერვალში, მაისში, მაგრამ გიორგობიას არ განუხილია ეს წერილი, არ მიუღია ფედერაციაში. ჩვენ ყველას ვიღებთ. ჩვენ თანახმავართ მივიღოთ ეს ხალხი, მაგრამ ეხლა უნდა ჩატარებულიყო მარიამ გიორგობიანის არჩევნები და შემდეგ მიღვეღო. ეს მას თუნდოდა ამ 4 წლის განმავლობაში შეეცვალა ეს წესდება და მოეყვანა წესრიგში. თუ ეს წესდება იურიდიულად არა აქვს, ესე გითხრეს ჩვენ ძალაში არ შედის, მაშინ 4 წლის განმავლობაში როგორ ხელმძღვანელობდა ქალბატონი ამ წესდებით? როგორ აგზავნიდა ამ მოსწავლეებს შეჯიბრებებზე? როგორ ფინანსდებოდნენ ესენი? თურმე აღმოჩნდა, რომ ეს იურიდიული მხარე ამას არ აქვს. ეს არის სიცრუე. ტელევიზიით ვისმენთ ყოველ დღე, რომ ბლანძღავენ, გვაყენებენ ეს ორი მშობელი შეურაცხყოფას. ამხელა კოლექტივი ვართ, შეურაცხყოფილები ვართ. უკვე ჩვენს უკან დგას ამდენი მშობელი. ყოველ დღე გვირეკავს, როგორ შეიძლება ასეთი შეურაცხყოფა მიაყენო კოლექტივს, სადაც ჩვენ გაიზარდე საერთოდ. მე ეს არ მესმის. და გამოდის დამსახურებული ერთ-ერთი მოციგურავე და იძახის თურმე თვითონ ამხტარა სამმაგ
ნახტომ სალხოს, რომელიც არის სიცრუე, პირველად ეს არის სიცრუე, აგერ არის ციგნი გადაშლილი, წამოვიღე. ამის შემსრულებელი არის მარინა ცერცვაძე. არამარტო საქართველოში, არამედ საბჭოთა კავშირში პირველმა შეასრულა ეს და აგრეთვე ის არის ორგზის თასის ფლობელი საბჭოთა კავშირის. Და სირცხვილია ყოველდღე ვისვენ სიცრუეს. Televiziit. Mi vart Tamara Anjaparidze, qopilshi zarmatebuli sportsmeni, chemilia chemtavze tva, shemgomshi mtsutneli. Საჩუბრო სკოლაში პირველ დღიდან ვარ, ეს არის 1964 წელი და მინდა გითხრათ, რომ აი ესეთი დაპირისპირება და არ ვიცი ამას რა დავარქვა, რაც აგორებულია. Ну, დაგორებულია უკვე გაზაფხულიდან, მაგრამ აი ეს ბოლო ორი კვირა რაც ხდება, მე შეიძლება მეორდები, რასაც ვიძახი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს მოდის ყველაფერი ფედერაციის არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ დანაშაულად გვიდებენ ბრალდებას ესეს დამფუძნებლებს, რომ ჩვენ არ ვიღებთ იმ ხალხს, რომლებიც უნდათ ფედერაციის წევრობა. უარი ჩვენ არავისთვის არ გვითქვია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ვმეორდები. Მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება წინა საარჩევნო პერიოდში. და ეს დაუშვებულია, ეს ჩემი აზრი არის. იმიტომ რომ ეს ნაოცბადებად არ შეიძლება, უნდა გვემუშაო 4 წელი. Და თუ ფედერაცია თulis რო სწორედ მუშაობდა, მე ვთვლი რომ არ მუშაობდა კარგად. არა დამაკმაყოფილებლად, იმიტომ რომ ის რაც მას ეხება სპორტსმენების მოვლა, პატრონობა, მათთვის ხელი შეწყობა, მე არ ვთვლი რომ ეს გაკეთდა სრულად, იმიტომ რომ შედეგებით ფედერაციას რაც ეკუთვნის მოვალეობა რომ უნდა შეუწყოს ყველაზე კარგ სპორტსმენებს პირობები, მე ვერ ხედავ ამას, იმიტომ რომ შედეგების მიხედვით მუშაობა წავიდა სულ უკან და უკან. აი ეს არის ჩემი აზრი. Все сказали. Все. Мы молчим.